დაბრუნდებით ქალაქის ცენტრალურ მოედანს, სადაც ოლიმპიური ცეცხლი რამდენიმე წუთის წინ ჩამოიტანეს. ადგილზე ჩვენი კორესპონდენტი თამარ ლოლაძე იმყოფება, რომელსაც პირდაპირ ეთერში ვრთავთ. თამარ, როგორი განწყობა ამ წუთებში ქალაქის ცენტრალურ მოედანზე და რა ღონისძიებებია დაგეგმილი? სპორტ კომიტეტს რომ ამ ოლიმპიადის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილის მონაწილე მე ვარ და ჩამწეს ამ ცეცხლის ტარებაში. დიდი მადლობა მინდა სულ ყველას უთხრა და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მიულოცო სულ ყველას დღევანდელი დღე. შემოდის ოლიმპიური ცეცხლი, ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი ცეცხლს დღეს რუსთავი მასპინძლობს. განწყობა ამაღლებულია. ევროპულმა ასამბლეამ მიიღო ეს გადაწყვეტილება. თქვენ ცით რომ 26-24 წინააღმდეგ გამოიმარჯვა თბილისმა და რაც მთავარია, ყველა დაინახავს ქართულ ტრადიციებს, ყველა დაინახავს ქართულ სტუმარ მასპინძლობას. ამით ჩვენმა ოლიმპიურმა ცეცხლმა დაასრულა ქვემო ქართლში მოგზაურობა. მინდა განსაკუთრებით გამოვყოროთ, საკმაოდ მაღალი იყო აქტივობა ქვემო ქართლში, საკმაოდ ორგანიზებული იყო ყველაფერი და აქედან უკვე გადაინაცვლებს ხვალიდან უკვე კახეთის რეგიონში.